მოგესალმებით, ეს პალიტრა ნიუსია, თქვენ კი უყურებთ გადაცემა მკურნალს. მე გახლავართ მისი წამყვანი ანესთეზიოლოგი ქეთევან არაბიძე. ძალიან დიდი მადლობა მინდა მოგიხადოთ ასეთი აქტიურობისთვის. ჩვენ ვიღებთ ყველა თქვენს შეკითხვას და აუცილებლად ეტაპობრივად გავცემთ ყველა შეკითხვას კვალიფიციურ პასუხს. დღეს ჩვენ ვისაუბრებთ რეპროდუქციულ ქირურგიაზე და ვინ თუ არა ჩვენი ერთგული რესპონდენტი ბატონი არსენ გვენეტაძე. ზურაბ საბახტარაშვილის რეპროდუქციული ცენტრის დირექტორი და თვითონ პროფესორი, რეპროდუქტოლოგი, ასე შემდეგ და ასე შემდეგ. ბატონო არსენ, გამარჯობა, დიდი მადლობა რომ კვლავ გვეწვიეთ სტუდიაში. დღეს როგორც თქვი უკვე ჩვენ ვისაუბრებთ რეპროდუქციულ ქირურგიაზე, ეს ძალიან მნიშვნელოვანია და ძალიან ბევრ ადამიანს აინტერესებს, კი იცით თქვენ რომ დღეს არის ნამდვილად პრობლემა. გთხოვთ რომ გვესაუბროთ ამ თემაზე უფრო დაწვრილებით. შუადღე ბედნიერებისა, მადლობა ქეთი გეთაყვა. პირველი უნდა ვთქვა რომ პირველ ჩვენს გადაცემას დიდი ჩემთვის მოულოდნელი დიდი აჟიოტაჟი მოყვა ჩემს მეგობრებსა და ახლობლებში. ახლა სხვა ტელევიზიებში ხშირად გამოვდივარ და ვერ მივხვდი რომელზე ამობდნენ. აი ეს ლამაზ წამყვანთან რო საუბრობდით და მგონი ექიმი იყო და მე მივხვდი რომ საუბრობდნენ თქვენზე და სიმართლე უნდა გითხრათ ძალიან მესიამოვნა და აუხსნი უცებ რატომ. თქვენ იმ პერიოდში ახლად შემდგარი იყავით, ასე ვთქვათ, ტელეწამყვანის საქმიანობას, როგორც ექიმი, ანესთეზიოლოგი და მე როგორც ქირურგი, რომელიც თქვენ როდესაც ალბათ სავარაუდოდ ბაღიდან სკოლაში მიემართებოდით, მე მაშინ პირველი ლაპარასკოპია 1992 წლის ოქტომბერში ხვდა პატივად საქართველოში გინეკოლოგიური პირველი ლაპარასკოპიული ოპერაცია ტელევიდეო აპარატურის გამოყენებით. მანამდე იყო პროფესორი ვეიმერგი, ქალბატონი ლალი და ეს ჟორდანიას ინსტიტუტის პერიოდია ჩვენი და მაშინ ესეთი თვალის საშუალებით კეთდებოდა სკოპებით ოპერაციები, მინი ოპერაციები. პირველი იყო ტელევიდეო აპარატურით და ალბათ რა ვიცი, რამდენი წელი ძალიან ბევრია გასული, 34 და მეტი, რამდენიც არ უნდა ვიცხოვრო, ყოველთვის მიმახსოვრება ის პირველი ემოცია, როდესაც ტელევიზიის ეკრანთან ძალიან ბევრმა ადამიანმა მოიყარა თავი საოპერაციოში, ექთნები, სანიტრები, სხვა ექიმები და საჯაროდ მაშინ ახალგაზრდა კაცი ვაკეთებ ამ პირველ ლაპარასკოპიას. ამიტომ ლაპარასკოპიული ქირურგია და ჩემი ცხოვრება ძალიან ურთიერთ სიმპათიით არიან ერთმანეთთან. ყველაფერი მასთან არის დაკავშირებული. მე პირველი ლაპარასკოპიულ გინეკოლოგთა ასოციაცია დავაარსე, ჩემს თანამოაზრეებთან ერთად მისი პირველი პრეზიდენტი გახდით. ეს რაც არის, ვთქვათ, ოფიციალური ნაწილი. ყველაზე მნიშვნელოვანი პირველი პაციენტი გვარი სახელი უბრალოდ არ დავასახელებ, იმიტომ რომ ეს არ არის ლამაზი, თორემ ისე კარგად მახსოვს მისი ყველა, იმიტომ რომ წარმოიდგინეთ, პირველივე პაციენტს ენდომეტრიოზი აღმოაჩნდა, მილთან ჰქონდა რაღაც პრობლემა, პატარა წარმონაქმნის საკვერცხეზე მაშინ ამას კისტებს ვეძახდით და მერე გაირკვა რომ ის არ არის ჯერ ჩამოყალიბებული, ბევრი რამე დაიხვეწა ჩვენს სმაში, მაგრამ ყველაზე მაგარი ამ საქმეში ის იყო, რომ ლაპარასკოპიიდან 2-3 თვეში ეს ქალბატონი დაორსულდა. უშვილობის გამო რეპროდუქტოლოგიის თვალხედვით კეთდებოდა ეს ოპერაცია და მახსოვს საღამოობით ესე იგი 1-2 ღამეც კი მოგვიანებით დამირეკა რაღაცეები როცა დაორსულდა მე კითხულობდა ეს როგორ იქნება ის რომ თქვენ რო ლაპარასკოპია გამიკეთეთ ძალიან ახალი ხილი იყო მაშინ ეს ლაპარასკოპია და ნუ წარმოიდგინეთ ახლა ეს სიცოცხლე ანუ ეს ადამიანი რომელიც დაიბადა 1993 წელს ახლა არის 33 წლის ქრისტეს ასაკის, ხო? ეს არის პირველი საჯაროდ გაკეთებული ჩემი პაციენტის ოპერაცია. სხვათაშორის უნდა გითხრათ, რომ ჩემი ვაჟი ლუკა გვენეტაძე ჩვენი კლინიკის ფინანსური დირექტორი უკვე
ხშირად ყმაწვილობაში მეუბნებოდა შენ ხარ რომ მოსიარულე იღბალიო, მე დამარქვა მფრინავი იღბალი. რატომ გეტყვით ახლა ჩვენს კლინიკაში პირველი ინვიტრო განაყოფიერების ნაყოფი რო გადავიტანე, ეს იყო 2012 წელი უკვე. ისიც გაჩნდა და ტყუპი ორივე ნაყოფი მოევლინა ქვეყანას. ეხლა ქირურგიას დაუბრუნდები. ანუ ეხლა გონებაში უცებ ეს გამახსენდა და ჩვენ ხომ სიცოცხლეს ვუზიარებთ აქ ერთმანეთს და ძვირფას ტელემაყურებლებს. მე დიდი ხანია გამოვედი იმ მდგომარეობიდან, როცა რაღაც აუცილებლად ესე ვთქვათ დაშიფრულად უნდა ველაპარაკო. მე მით უმეტეს როცა ჩემთან ერთად უბრალოდ მე ვარ მის კოლგის ქვეშ წამყვანი ანესთეზიოლოგი ადამიანი, რომელიც ქირურგისთვის ნომერ პირველი სუნთქვაა საოპერაციო მაგიდასთან, ხო? ამიტომ ჩვენ ვუზიარებთ ერთმანეთს დაბეჭდილებებს ცხოვრებისას და ეს უნდა იყოს სასარგებლო ადამიანებისათვის. ამ ლაპარასკოპიულ ქირურგიის ხაზს გავყვები ახლა და ვიტყვი. წელს 2026 წელია. გუშინდელი კონფერენციაზე 4 შაბათობით ჩვენ გვქნით მას. დავსახე, აქ იყო აინინოცაც, რომ 10 წელი გვისრულდება წელს, რაც პირველი ენდომეტრიოზის ევროპული კლინიკის სერტიფიცირება სტატუსის მივიღეთ, მის შემდეგ სამგზის კიდევ მივიღეთ ეს სერტიფიცირება და მე მოვიტანე რამოდენიმე წიგნი, რომელშიდაც ევროპის კონგრესებზე გამოქვეყნებულ 400, აი აგრე წერია ნახეთ, 426 სტატია და პოსტერი იყო გაგზავნილი ევროპის ამ კონგრესზე და ჩვენი ნაშრომი ნომერ მე-9 პოზიციაზე best selected posters საუკეთესოთა შორის. შემდეგ წელსაც ასევე იყო best selected posters მე-11 პოზიციაზე და შემდეგ 3 წლის განმავლობაში ზედიზედ ერთი და იგივე კლინიკის ნაშრომი ერთი ქვეყნიდან საუკეთესოთა შორის დასახელდეს ევროპის 500-მდე ნაშრომი რო არის. ეს ვფიქრობ უკვე აჩვენებს ხარისხს მუშაობისას, ცოდნისას, ხარისხისას და ხარისხი ტავტოლოგია, მაგრამ აპარატურის და ამ ყოველივე მუდმივი ზრდისა. ყველაზე მნიშვნელოვანი რა არის ამაში? ეხლა ეს ეკუთვნის ენდომეტრიოზს. ენდომეტრიოზიან პაციენტებს და უშვილობას, რაც მთავარია. ანუ რეპროდუქტოლოგიას. ნახეთ, ეხლა მივმართავ პაციენტებს, რომლებსაც შესაძლოა ახლა აქვთ უნაყოფობის, ანუ უშვილობის პრობლემა და თუ თქვენ ექიმი გეუბნებათ, რომ ყველაფერი წესრიგშია, ვერ ხვდები რატომ არ დგება ორსულობა, ოვულაცია არის, მილები გამტარია, სპერმა კარგია, თითქოს სხვა რაიმე კრიტერიუმებიც არ ჩანს, ხელშემშლელი ჰორმონული თუ სხვა ბალანსი, შესაძლოა ეს იყოს ენდომეტრიოზის მცირე ან საშუალო ფორმა. და თქვათ აქ არ არის აუცილებელი ენდომეტრიული კისტა იყოს. ახლა რას ნიშნავს ეს? ამ ენდომეტრიოზის ცენტრის არსებობამ რამდენ პაციენტს მოუტანა ჩემს რეალობაში სხვა შედეგი ვიდრე ის მოუტანდა მე რომ ეს ცენტრი თავის დროზე არ ამეყვანა ცოდნის ამ სიმაღლეზე. წელიწად ნახევარი დაჭირდა პირველ სერტიფიცირებას, რომ ჩვენ გავხდარიყავით ენდომეტრიოზის ევროპული სტანდარტის კლინიკა. უამრავი ცოდნის შევსება, ექსპერტების ჩამოსვლა, ჩვენი კლინიკის შემოწმება და სხვა. ისეთ უწვრილეს პატარა ენდომეტრიულ წერტილოვან ჩანართებს, რომელიც თუ ძალიან არ დააკვირდები, შეიძლება ვერც კი შეამჩნიო, მანამდე დაახლოებით 15 წლის განმავლობაში კი არ ვიტყვი რომ არ ვაქცევდით ყურადღებას, არ იყო ამის ცოდნა და სპეციალურად მისი მოძებნა. დღესაც, აი ხლა მინდა ისევ მიმართო პაციენტებს, პოტენციურ პაციენტებს. თუ თქვენ ექიმი გეუბნებათ, რომ გჭირდებათ ლაპარასკოპია სადიაგნოსტიკოდ, ეს არის ოქროს სტანდარტი, იქსაც არის მინიმუმ 2 წლიანი უშვილობა, ანუ 1 წლის მერე დიაგნოზი დაისვა და კიდე არ დგება უშვილობა, ყველაფრის მიუხედავად, რომ თითქოს ყველაფერი წესრიგშია, 300-ზე მეტი, აი ამ კვლევაში, 300-ზე მეტი ქალი, რომელსაც
ლაპარასკოპიის დროს აღმოუჩინეთ ენდომეტრიოზი, ეს ენდომეტრიოზი უნდა დადასტურდეს ჰისტომორფოლოგიური კვლევით, მასალის აღებით და სხვა. ამის შემდეგ თუ ეს კერები ამოვიღეთ, რაც კი მაქსიმალურად ჩანს, პირველ 6 თვეში როგორ გონიათ რამდენი პაციენტი ორსულდება ბუნებრივი გზით? რამდენი? 10, 20, 50, 57-50%. და პაციენტს ვეუბნებით, თუ თქვენ აღმოგაჩნდებათ ლაპარასკოპიის დროს ენდომეტრიოზი, ოღონდ კიდე გეუბნებით, თუ ამას აკეთებს პატივცემული გინეკოლოგი, მე გინეკოლოგიც ვარ და რეპროდუქტოლოგიც. და აკეთებს ისე როგორც ვაკეთებდი მაგალითად მე და ჩემი გუნდი გამოცდილების მქონე 10 წლის უკან, ზოგადი თვალხედვით ვერაფერს ვერ იპოვის და ამბობს, რომ ყველაფერი წესრიგშია, ხო? და პირდაპირ პაციენტს ამ შემთხვევაში მიუთითებენ, რომ ის ინვიტრო განაყოფიერებისკენ უნდა წავიდეს. თუ ამას აკეთებს ამ საქმის გამოცდილი რეპროდუქტოლოგი, ის დეტალებში, ფოსოებში, ნაოჭებში ეძებს საეჭვო უბნებს, იღებს იქიდან პერიტონიუმიდან თქვენ კარგად გესმით, რაზეც ვლაპარაკობ, მასალას და ჰისტომორფოლოგი მხოლოდ თუ არ ვცდები 98% იყო დავარქვათ ასე რეზულტატი 100-ზე რომ მივიტანეთ ეჭვი და გავაგზავნეთ მასალა 98-ში დაგვიდასტურდა. და აქ ყოველთვის არ არის რომ ეს ხილული კერა ძალიან გავდეს ვიზუალურად ყავისფერ კერას. ეხლა ცოტა გასაგებად რო ვილაპარაკო პაციენტებისთვის, ვიტყვი რომ ისევე როგორც უნაყოფობასთან თუ გაქვთ საქმე, რეპროდუქტოლოგი უნდა მოიძიოთ აუცილებლად და არა სტანდარტული გინეკოლოგი, ხშირად ვადარებ შედარებას. დიზაინერი და მხატვარი. ვიღაცისთვის მხატვარი, აი მეც ვხატავ რაღაცებს და ეს თქვათ აი ჩემი წიგნის ეს საკუთარი ავტოპორტრეტი და სხვა, მაგრამ დიზაინერობის პროფესია სულ სხვა რამ არის. ისი არის განსხვავება რეპროდუქტოლოგსა და გინეკოლოგს შორის. ანუ აუცილებლად რეპროდუქტოლოგს უნდა მიმართონ უშვილებისთვის. თუ თქვენ გინდათ რომ ლაპარასკოპიას ეხება საქმე და აქ არის უნაყოფობის თვალხედვით, იმდენად ნატიფი პროცედურები უნდა ჩატარდეს იქ, რომ ზოგადი გინეკოლოგიისთვის ხათ ოპერაციებს ხო უყურებთ არა? 9 სანტიმეტრით აქეთ გააკეთებ, განაკვეთს თუ 9 იქეთ, არაფერი შეიცვლება. რეპროდუქტოლოგიისთვის, როდესაც კვერცხსავალ მილთან მუშაობ 2 მილიმეტრითაც სრული ამ სიტყვის მნიშვნელობით გვერდზე რომ იყოს ეს ჩარევა მილის ფუნქციის შეჭმოხდას და გადაგვარებას გამოიწვევს, ხო? ანუ პროფესიონალიზმის დეტალიზება წარმატების ყველაზე დიდი დავარქვათ ასე გზა არის და ბოლოს რომ ამოგასუნთქოთ და რაღაცა თქვენ ვკითხოთ რომ უხერხულია ვიტყვი რომ ლაპარასკოპიული ქირურგია აი ხლაც ჩემი რომ გამოვედი საოპერაციოდან ჩვენი გუნდი მუშაობდა რითი არის კიდევ მნიშვნელოვანი ჩვეულებრივი ქირურგიისგან ღია მუცლის დროს ქირურგი და მისი ასისტენტი ხედავს მხოლოდ ჭრილობას და საოპერაციო ველს. ლაპარასკოპიის დროს 5-6 ჯერადი გადიდებით ტელევიზორის დიდ ეკრანზე ამას ხედავენ ჩემი, თქვათ, იმ შემთხვევაში ბრიგადის ქირურგი, ასისტენტი, მე როგორც პროფესორი და პასუხისმგებელი ამ ყველაფრის და სხვა და ანუ შეფასების და განსჯის გაცილებით მაღალი კრიტერიუმებია და აქ კიდევ უფრო მაღალია შესაძლებლობა ტექნოლოგიის, ცოდნის, ყურადღების და მე ხშირად ვეუბნები პაციენტებს. ხშირად არა, თითქმის სულ ვეუბნები, როცა შეხება მაგ. დიახ. ჩემი ქალიშვილი რომ შედიოდეს საოპერაციო მაგიდაზე, რაც მას უნდა გაუკეთოთ, იგივე იქნება ჩემი ემოციაც, ანუ ეს ძალიან მშველოდა დასაწყისში როგორც ქირურგს, ხო? მშველოდა კონკრეტიკაზე. დღეს ახლა ნუ ამდენი წლის და სხვა და ყოველთვის შეიძლება ასეთ სიტყვებს რომ ამბობ ისევ განცდებში დადებითად და მშვიდად შევდივარ და ამას ეძახი სუფთა სინდისის კანონიერ სიამაყეს განვიცდი, რომ ისევე ვაფასებ მათ სიცოცხლეს თუ მათდამი გაცემულ სამედიცინო დახმარებას, რასაც ვიზამდი ჩემი თავის ან ჩემი შვილის მიმართ. და ეს ბედნიერს, იმიტომ რომ ქირურგია, ისე როგორც ანესთეზიოლოგია, რთული სამუშაოა და
მას ემოციის გარდა ფიზიკური და სხვა მომენტები ახლავს, ხო? იმიტომ რომ ჩვეულებრივ როცა მიღებაზე ვარ, იქ მხოლოდ მუშაობ, შენი ცოდნა მუშაობს და ემოცია. ქირურგის საოპერაციო მაგიდასთან შენი სხეულის ყველა კუნთი მუშაობს და კიდე დანარჩენი ემატება მას. სანამ ამ ნაწილს დავამთავრებდე და ჩემს ერთ-ერთ მარმარილოზე განაყოფიერებას წარმოადგენდი, თუმცა აქ დაახლოებით რადგან ცხოვრობთ, აი განაყოფიერება. ნახეთ, ნაყოფიერება ქვია ამ ქანდაკებას fertilization, სხვა შორის ნიუ-იორკში გამოფენაზე ერთ-ერთი გაყიდულია. კვერცხუჯრედი და მასში სპერმატოზოიდის შესვლა. ეს ჩემი კრეატიული საკუთრებაა, ჩემი გაკეთებული არტია და ბრინჯაოს განაყოფიერება, ნახეთ, აწერია იცხოვრე შენი ცხოვრება, ხო? და ვამთავრებ შემდეგით. ერთი ძალიან კარგი კაცი, ასეთი პროფესორი იყო, აც გარდაცვლილი ბატონი სულხანი და ერთხელ ქირურგების ახალგაზრდები ჩვენ და ისინი დიდი თაობა სადღაც მივდივართ კონგრესზე და მან თქვა ის სიტყვები, რომელიც მე განცდილი მქონდა ჩემთან, უღონდ ხმამაღლა მაშინ ნათქვამი არ მქონდა. როცა გახარო საოპერაციო მაგიდასთან, რთულ შემთხვევებზე იყო ლაპარაკი. საბედნიეროდ ჩვენს ქირურგიაში გაცილებით უფრო სასიამოვნო ქირურგია, იმიტომ რომ ახალგაზრდა ჯანმრთელი ქალები არიან, მაგრამ ხომ მქონია რთული შემთხვევები. გახარდა ფიქრობ, ნეტა პაციენტი კარგად იყოს და გადარჩეს და თუ გინდა მე მოვკვდეო. ეს ქირურგის რაღაც ნაწილს ალბათ წინა თაობებისას ყოველ შემთხვევაში განუცდია და როდესაც გამოდიხარ გამარჯვებული და უკვე ასობით და ათასობით ოპერაციებია, მით უმეტეს 95 წლებში ამერიკელთან მუშაობ და 27 ქვეყანაში მსოფლიოში. ჩატარებული, ვატარებდი ოპერაციებს, ლაპაროსკოპიებს, ვასწავლედი, მაშინ ახალგაზრდა ადამიანი და უამრავ სხვადასხვა ქვეყანაში ეს დიდი ემოციური დატვირთვა იყო, მაგრამ გამარჯვებული გამოვედი ყველგან. ეს უკვე ბედნიერება. ძალიან კარგი, ძალიან დიდი მადლობა დღეს რომ გვეწევთ. წავალ ახლა როგორ ცხოვრობ. არა. თქვენ ხართ ჩვენი ერთგული რესპონდენტი. მინდა რომ სულ გამარჯვებული იყოთ და სულ გახარებული იყოთ თქვენი პაციენტების კარგად ყოფნით. ახლა დროებით დაგემშვიდობებით, თქვენ რა თქმა უნდა კიდევ მობრძანდებით ჩვენთან, მე ვიმედოვნებ. ახლა კი რეკლამის დროა, თქვენ კი არ გადართოთ, რათა არ გამოგრჩეთ საინტერესო თემები.